პრეზიდენტობის დამოუკიდებელმა კანდიდატმა თეიმურა შაშიაშვილმა დღეს საკუთარი საარჩევნო პრიორიტეტები მხარდამჭერებს ზუგდიდში გააცნო. ადგილობრივებთან შეხვედრაზე შაშიაშვილმა ბიძინა ივანიშვილისათვის გაგზავნილ მიმართვაზეც ისაუბრა, რომლითაც მან სატელევიზიო სარეკლამო დროის დაფინანსება მოითხოვა. პრეზიდენტობის კანდიდატი აცხადებს, რომ მისი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა და ახლა ის იმ ტელევიზიებს იწვევს, ვისაც ინტერვიუ დღეს ქართული ოცნების თავმჯდომარემ შესთავაზა. თუ ბიძინა ივანიშვილი ახერხებს ამას, როგორც პარტიის თავმჯდომარე, მე პრეზიდენტობის კანდიდატი ვარ და მასე არანაკლები თანამდებობები მეჭირა, იმერეც გუბერნატორი ვიყავი და ქუთაისის მერი და თავზე ნუ დაგვაჯდება ბატონი ბიძინა და ფულით ნუ გაიყიდებიან კიდე ტელევიზიები. გიწვევთ ტელევიზიებს, ზეგ იმ სამ ტელევიზიას, რომელსაც იწვევს ბატონი ბიძინა ივანიშვილი დღეს, სწორედ იმავე განწყობით, როგორითაც მოგიწვიათ ბატონმა ბიძინა.